ხეჩინაშვილის საუნივერსიტეტო კლინიკის ექიმის ინფორმაციით, ვაკის პარკში მომხდარი შემთხვევის შედეგად დაშავებული 13 წლის გოგონა გარდაიცვალა. ექიმის განმარტებით ის კლინიკაში გულის გაჩერებით შეიყვანეს და რეანიმაციული ღონისძიებები უშედეგო აღმოჩნდა. შეგახსენებთ, რომ ვაკის პარკში ახალგაზრდებს ჩადრევანში ბურთი ჩაუვარდათ და წყალში ჩასვლისას ორივე მათგანს დენმა დაარტყა. მოყვანილი იქნა ორი ბავშვი 13 წლის რამოდენიმე წუთის ინტერვალით. მოხდა პირველი პაციენტის ბიჭის სტაბილიზაცია, მართვის უნქოზე გადაყვანა და სტაბილურ შემდეგ გადაყვანილი იქნა პროფილურ კლინიკაში, პედიატრულ კლინიკაში. რეაქცია ეხება გოგონას 13 წლის, შემოვიდა ასისტოლით გულის გაჩერებით, რეანიმაციული ღონისძიებები უშედეგოდ აღმოჩნდა და ფიქსდა ბიოლოგიური სიგნალი. შეიძლება გამოძიებას დაწყებულია, ჩართულია ყველა შესაბამისი მსგავსი დაცხადია, ყველა დაიშვა შესაბამისად კანონის პარტიაში.